შემომეყარა ყივჩაღი სამზღვარსა მუხრანისასა, პური მთხოვა და ვაჭმიე, ვურჩევდი თავთუხისასა. ხორცი მთხოვა და ვაჭმიე, ვურჩევდი ხოხობისასა. ღვინო მთხოვა და ვასმიე, ვურჩევდი ბადაგისასა. ცოლი მთხოვა და ვერ მივეც, მიმყავდა სიდიდრისასა. ან კი ცოლს როგორ მივსცემდი, შვილსა გაზრდილსა სხვისასა. ხელი მოჰკიდა, აკოცა, მოზიდნა ნაწნავს თმისასა, შესტირა საბრალო ქალმა, ვაი ცოლს ცუდის ყმისასა. მეს გულმა ვეღარ გამიცლო, მოვზიდნე ვადას ხლისასა, უმალვე იმან დამასრო, ელვასა ჰგვანდა ცისასა. ახლა მე შემოვუქნიე, ვენდვე მადლს ლაშრის ჯვრისასა. გავჭერი ცხენი და კაციცა, წვერის ვუწვინე ქვიშასა. არ იყო ღირსი, მოშორდა ცქერას წითელის მზისასა. აქეთ მე ვკვდები, იქით ის, ქალი წავიდა სხვისასა. ყორღანებიდან გნოლი გაფრინდა. ყაბარდოს ველი გადაიარა. ისევ აღვზდექი მუხრანის ბოლოს ჩასაფრებული ვსინჯავ იარაღს. ქსანზედ, არაგვზედ ისევ ყვავიან ხო დაბუნები თავთუხებისა, შენი ტუჩებიც ისე ტკბილია, როგორც ბადაგი და დუღებისას. ხოხბობას გნახე, მიწურვილიყო. როცა ზაფხული რუსთაველისა, ნეტამც ბადაგი არ დამელია და იმ დღეს ხმალი არ ამელესა. ტრამალ და ტრამალ გამოგედევნე, შემოვამტვერე გზები ტრიალი, ცხეთას ვუმტვრიე საკდურები, ვლეწე ტაძრები კელაპტრიანი. მაგრამ თვითონაც დაილეწება დაბადებულა ვინც კი ყივჩაღად. მუზარადიან შენს ქმარს შემოვხვდი, თავი შუაზე გადამიჩეხა. მოდი, მომხვიე ხელი ჭრილობას, ვეღარა გხედავ, სისხლით ვიცლები. როგორც საძროხე ქვავს ოხშივარი, ქართლის ხეობებს ազდის ნისლები. მოდი, გეძახი 1000 წლის მერე და მნაცროს ელვამ შენი ტანისა. ვარდის ფურცლობის ნიშანი არის და დრო ახალი პაიმანისა. უნდა შეკროდა გზაზე ყივჩაღი, ჩემ და ტკივილად უნდა შეკროდა. უნდა ეთხოვა შენთვის პური და ღვინო ეთხოვა ჩემგან შეპყრობილს და ჩემი თავი მოესურვილა არ სჯერდებოდა რა კი შენს ყმობას. უნდა შეკროდა გზაზე ყივჩაღი, უნდა შეკროდა ვით ბედის წერა, რომ ერთ-ერთისთვის შეგიკლათ თავი და დაგეოკათ გრძნობები მწველი. მე რას ვიზამდი, რა უნდა მექნა, ქალი ოცნებით სავსეა მარად. უნდა მეპოვნა სხვა სიყვარული, სხვა ნებიანი დღეების.